ესეთი საბავშვო რაღაცები როგორ მიყვარს. ისეთი ფუნჯია ბლაშისთვის. ბორიკი წავისვი. ცუდი არა. 12 ლარამდე აღიღდა. მე ქულებით ავიღე. მგონია რომ პატარა გოგოებს ძალიან მოეწონებათ ეს. რაღაცა ისეთია. პრინცესული. გავერთე. წავისვი. ეხლა წავედი მაღაზიაში. სანამ წავედი, ერთი ძალიან დიდი მინუსი ვიპოვე უკვე. ძალიან მალე მოსწვრა ეს. ანუ ერთი დაწებებული არ ვიცი, მაგრამ ხელახლა უნდა ჩავაწებო, ჩავაწებო რაღა, უნდა დავაწებო ხელახლა. არ ვიცი, შეიძლება მე შემხვდა ესეთი, რომ ერთ წესს ესე მოუვიდა. თუ მართლა სულ ყველას ესე მოსდის, მაშინ საერთოდ არ იღებს არც გასართობად ბავშვებისთვის ყიდვა, იმიტომ რომ სჯვრება და აზრი, მაგრამ შეიძლება მე შემხვდა უბრალოდ ესეთი და ისე კიდე რაღაც საყვარელი არა.